ბავშვები და ვფიქრობდი, რომ გადავტეხეთ რა. ანუ ამ ბავშვებმა გადატეხეს აი სიმღერით ცეკვით, აი შეხედეთ ჯავახიშვილს რა. შეხედეთ ნებისმიერ მათგანს სიმღერით ცეკვით გადიან და ვერ ქნა, ანუ რაღაცა ზუსტად აი რაღაცას ბიძი რაღაცასში აცთა რა ეს კაცი, ანუ ბიძინა ამ პროცესებს ვეღარ უგებს, როგორ ხდება? გადატეხა, დანუკა ბიძონიანმა გადატეხა ბიძინა. ბაზარი არაა, ჩემო დაო. ეს არის ძლიერი ნელაიჟი იყო. იდიოტად, რა თქმა უნდა ჩავთვალოთ, მაგრამ არის ცუდი პაჯი გაწერი რა. იცი რა მაინტერესებს? იცი რატო იჭერენ მერე ამათ ამის პაჯი გაწერით, მაგრამ ამას ვინა დაუჯეროს, მაგრამ არ ვიცი, ვინც უჯერებს. ისე ამას ვინც უჯერებს, პირია ღირსი რომ. ბიჭო, მე იცი როგორ რაღაც მაინტერესებს, ამათ უნდათ ალტერნატიული რეალობა რომ შექმნან. კი ბატონო. რომ აი ამ ალტერნატიულ რეალობაში მაგალითად ჩვენ როგორც იმას ქონდა რა თემურ ალასანიას, რომ ალტერნატიული სენატი, ალტერნატიული პარლამენტი, ანუ ჩვენ არ ვცნობთ ამას და ასე შემდეგ სასამართლო არ გვაქვს, არალეგიტიმურია პარლამენტი, ასე აი რო დაიჯერონ მაგალითად ციხეში, ვინც ციხეში ვისაც ჩასვავენ რომ არზის ციხეში. აი და მაგალითად მეგობრებო, სიჩუმე თუ შეიძლება როგორც იქნა.